ფოთისა და ხობის ეპარქიასთან არსებული ახალგაზრდული ცენტრი ნუგეშის ორგანიზებით დღეს დასუფთავების აქცია ჩატარდა. მასში მონაწილეობა საჯარო და სასულიერო სკოლების მოსწავლეებმა და ასევე კოლეჯ ფაზისის სტუდენტებმა მიიღეს. მათ კოლხეთის ეროვნული პარკის ტერიტორია დაასუფთავეს. ეს მოიცავს და მოუწოდებს ახალგაზრდებს იმისათვის, რომ პრომეტად გაუფრთხილდნენ საკუთარ ქალაქს, რაღაც მოუარონ ჩვენს ქალაქს, რადგან ჩვენ ვართ აი ამ ქალაქის პატრონები და გმართებს პასუხისგებლობა ჩვენი ქალაქის მოვლისათვის და ერთგვარი მესეჯი იქნება ახალგაზრდებისა, ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანებისა, რომ არ დავანაგვიანოთ ქალაქი და მოუაროთ ჩვენ თვითონ ჩვენს ქალაქს. მონაწილეობა მიიღო როგორც სასულიერო სკოლის მოსწავლეებმა, ასევე სხვა საჯარო სკოლებმა. ჩემი აზრით ესეთი ღონისძიებები ხშირად უნდა ტარდებოდეს, რომ ჩვენი ქალაქი უფრო სუფთა და მოწესრიგებული იყოს. ახალგაზრდული ცენტრი ნუგეში მსგავსი აქციების მოწყობას ისევ გეგმავს.